მძიმე პროფესია, ძნელი პროფესია, არის მძღოლობა არის და ამას უნდა გასვა მასაკას. დაჟე უფრო მეტი ის უნდა იყოს, სწავლება უფრო მეტი უნდა იყოს, რა იგი. რა ვური დღე მივლე ხოლმე, რა ვიტომ შოფერები არიან, რა ხო ის არ არის რა. ეგ შოფერი არ არის ეგ. ანუ თქვენ ამ სანქციებს ისე მივესალმები მაგასო, ქალაქში უნდა იყოს მოძრაობა და გარეთაცა. იქ ღოგი არის დადიან და რამხელა უბედურობას აკეთებენ მე ქალაქში. მისცემ პროვას გამოდია. არიციან მოძრაობის წესები. და ეხლა რას შეიძლება? დიდ საფთხეს ქნიან. თუ აბარებ და თასი ჩააბარებს თასი კაცი, მეტი არავინა. თორე დაენახა. უკეთესია მანა, აი ის ისწავლე, ცოტა რაღაც ავარიები მაიც აღარ მოხდება, ესე გიჟი თუ. უფრო უკეთესი იქნება, გამოცდილებას მიიღებენ რაღაც იქნება. მით უმეტეს ქალაქში, ეხლა თეორიულად ყველა ახერხებს რა სწავლობენ და აბარებენ ადვილად. პრაქტიკულად არიცი ქალაქში მოძრაობა. მივესალმები, მე მგონი რომ უკეთესია.